არ არსებობს რაღაცა, რასაც მე მგონი ხალხს არ აჭმევენ ესენი რა, იმიტომ რომ ხალხს რო ვეუბნებოდით, რომ ხალხო, ნუ გჯერათ ოცნების საპარლამენტო არჩევნების მერე ნაცებს არ აკრძალავენ, ხო ვეუბნებოდით ხალხს. ხალხმა ხო არ დაგვიჯერა. ვიღაცეები აი ჩვენ ტელევიზიაში რო ათენებდნენ და აღამებდნენ, ჩვენ ხო გვიტევდნენ მერე მაშინ, რომ თქვენ რატო უშლით ოცნებას აქანავებთ ნავს. 2024-ში ხო ვეუბნებოდით, რომ საპარლამენტო რომ მორჩება, არ აკრძალავენ ხალხო ნაცებს. ხო ვეუბნებოდით. ხო არ დაგვიჯერეს. ხო გვლანძღეს, რომ მაგას რატო ამბობ. მორჩა არჩევნები, ხო არ აკრძალეს. ვეუბნებოდით, რომ შემდეგ არჩევნებზეც ეგ ლაპარაკი იქნებაო, ხო ვეუბნებოდით. მაგაზე ხო გვლანძღეს, რომ თქვენ ცუდი ხალხი ხართო, ოცნება ეხლა ნაცებს ამტავრებს. ეხლა ხო გაირკვა, რომ 2025 წლის არჩევნებსაც მაგ დაპირებით ჩაატარებს ოცნება. მაგითი ვინმე იმ დასკვნას კი არა გააკეთებს, რომ ჩვენ სიმართლეს ვეუბნებოდით და ოცნება ტყუილს. მაგითი დასკვნა გაკეთდება, რომ ჩვენ ცუდი ხალხი ვართ, ნაცებზე უარესები ვართ და კიდევ უფრო მაგრა უნდა დაუდგეთ ოცნებას გვერდით, რომ ნაცები დაასრულოს.